სტუმარი ირაკლი ხვადაგიანი, ისტორიკოსი და სამოქალაქო აქტივისტია და მასთან ერთად მოვიხილავთ საკითხებს. არაერთი აქციის მონაწილე სამოქალაქო აქტივისტი და ისტორიკოსი. გამარჯობა, გესმის ჩვენი ირაკლი? ირაკლი საღამშვიდობისა. პირველ რიგში მინდა რომ ზოგადი ფონის შეფასებით დავიწყოთ, იმიტომ რომ ქვეყანაში მართლა ისეთი ვითარებაა. ერთი მხარე ამბობს, რომ არნაირ კრიზისი არაა, მეორე მხარე ამბობს, რომ პირიქით კრიზისი არა, სხვა ამბობენ სადამკვირვებლო ორგანიზაციები, ყველას თავისი მოსაზრება აქვს. მოკლედ, თქვენი შეფასება როგორია იმაზე, რაც ხდება დღეს ქვეყანაში? Ну, რა თქმა უნდა, ისევ რიგით მოკალათ პოზიციიდან ცხადია, თავის მოწყობა იქნება, რომ თქვა და რაღაც ყველაფერი რიგია. Политикури кризиси сахезея политикури роли ყოველ შეიძლება არაფერი არ უშავს ეკონომიკური ჩიხია ფაქტობრივად ქვეყანაში უფრო და უფრო არესტება ზოგადი მაჩვენებლები და ცხოვრების პირობები ყველა გძნობს და ანტრაი კონკურია მაგრამ როცა დაპირება იყო ხელისუფლების რომ საკუთარ ჯიბეზე ვიჯნავდი გაუჯობესება საფაფერიკი ყველა ნუ უმრავლესობა გარდა მცირე პრივილეგირებული ემისა, რომელიც ხელისუფლებასთან ასოცირდება, სამთა ჯიბეზე გზნოს პირიქით გაუარესებას, კრიზის გადინებას ქვეყნიდან და ნუ ეს ყველაფერი ქმნის აი ამ ძალიან დაძაბულ და თეთრებად გარემოს, რომელშიც დღემდე ვიმყოფებით და სამწუხაროდ ხელისუფლების პოზიციიდან გამომდინარე არათუ შერბილებას და გადაწყვეტას პირიქით გარმავების ბუნებრივი მოლოდინი აქვს ნებისმიერ დამკვირვებელს. დიახ, საინტერესოა ირაკლი, ასევე კითხოთ იმის შესახებ, რომ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები ბოლო პერიოდში აქციებს და კონტრაქტებს დავანონს ჩვენ დღევანდელი თქვენი სტუმრობა. საინტერესოა ეს პროცესები რაზე მიუთითებს? ის რომ ბუნებრივია ქვეყანაში მძაფრი პოლიტიკური პოლარიზება არსებობს, რა პრობლემებს ქმნის ქვეყნის განვითარების კუთხით და რა თქმა უნდა თითოეული მოქალაქის თვითრეალიზების კუთხითაც. Ну, цхаби არის ახლა რასაც ამ ბოლო დროს ხედავთ, ერთი შეხედვით მოლოდინი დაქრა, რომ ყველა პოლიტიკური პარტია გადავიდოდა წინასაარჩევნო რეჟიმში, როგორც ხდება ხოლმე არჩევნებამდე ერთი წლით ადრე. ანუ გამომდინარე იქედან, რომ არის პროპორციული არჩევნების დაპირება ჩააგდო ხელისუფლებამ, რომელზეც მომართული იყო უკვე მთელი პოლიტიკური სპექტრი, მათ გადაიყვანეს ეს მდგომარეობა არაბუნებრივ მოცემულობაში, როდესაც არათუ საარჩევნო რბოლაკია, არის უბრალოდ ხელისუფლების ქცევა აჩვენებს, რომ მისთვის ეს არჩევნები არის იმთავითი ყოფნა არ ყოფნის საფრთხე და მაქსიმალურად ცდილობს, რომ დამაგრდეს თავის ადგილას, მისთვისაც არ ერიდება არანაირ, ასე ვთქვა, დაკრძალული ილეთის გამოყენებას და თავისი რესურსის შარმაზებლად ვთქვა, ამოქოქვას, რომელიც ეიმედება, ეს არის ძალისმიერი სტრუქტურები, პოლიციის და ასე ვთქვა, ძალის ენის რიტორიკის, საზოგადოების დაშინება და მერე, რა თქმა უნდა, მისი აქტივის, რომელიც ამჯდარია სახელმწიფო დაწესებულებებში მათ ამოქმედებას და ასევე ძალის დემონსტრირებას. ირაკლი, ამ ფარებაში დართულია რაღაცა განვითარების პერსპექტივაზე. ირაკლი, ჩვენ ვადევნებთ ხო თვალყურს ძალიან ისე აქტიურად თუ რა ვითარებებია ქვეყანაში დღეს, მაგრამ ამავდროულად არ გვავიწყდება ის რაც ხდებოდა ხო 2012 წლამდე და რაღაცა მსგავსებების დანახვა დაიწყეთ თითქოს ხო ამ ამბებს შორის. რამდენად გავს ეს მდგომარეობა, რომელიც ქვეყანაშია შექმნილი, იმ მდგომარეობას, რაც 2012 წლის წინასაარჩევნო პერიოდში ჩანდა, ან 2011 წელს ბიძინა ივანიშვილის გამოჩენიდან მოყოლებული? ხა, ნუ ესაც ასაკი გვიწყობს ხელს, უფრო ქვემოთაც შეგვიძლია წავიდეთ, 2003 წელი გავიხსენოთ და უფრო ღრმადაც ვთქვათ საბჭოთა რეჟიმის დაშლის ბოლო წლები. ანუ ეს არის სიმპტომები, რომელიც ახასიათებს მომაკვდავ, ასე ვთქვათ, კრიზისში მყოფ რეჟიმს, რომელსაც არანაირი საყრდენი რესურსი აღარ გააჩნია ან ვერ ხედავს საიმედო დასაყრდენ საზოგადოებაში, მისი პოლიტიკური იდეები თუ ასეთი ქონდა ეს რეგი და დაპირებები გაბანკროტდა, ვერასრულდა და არ მუშაობს და გარდა ტრისხატის გამოგონების რაღაც აპოკალიფტური სცენარების დასახვის ვაიქნებით ყველაფერი დაიქცევა, ამის გარდა არაფერი არ დარჩენია რიტორიკებით. ნუ ამას ხედავთ, რა თქმა უნდა. დიახ, ირაკლები იცლებიან, ანუ სახელები შეიძლება შევცვალოთ ნამდვილი პერიოდიდან გამომდინარე, თუმცა ჯერჯერობით ეს კლასიკური მოდელია იმისი, თუ როგორ ამთავრებს, ასე ვთქვათ,
გაკოტრებული ხელისუფლება თავის მართვას. ირაკლი, თქვენ თქვით ასევე რომ ტრის ხატის შექმნა ერთ-ერთი საკითხი რაც იყო და ასევე მეორე საკითხი არის სასამართლო სისტემა და მართლმსაჯულება, მათ შორის თქვენც იყავით დაკავებული აქტივისტი და თქვენ სოციალურ ქსელითაც ავრცელებდით იმ ვითარებას, მდგომარეობას, რაშიც თქვენი მყოფებოდით და ასევე სხვა აქტივისტებიც, აი სწორედ სასამართლო ხელისუფლებაზე, ასევე პოლიციურ რეჟიმზეც იყო საუბარი, რაც 2012 წლამდე სწორედ არჩევნებამდე რა პერიოდიც იყო ჩვენს ქვეყანაში, აი სწორედ სასამართლო ხელისუფლების ჭყალებში შეიძლება ითქვას, ბერმა ასეც კი შეაფასა გამოყენება, მორგება, რას ქმნის ზოგადად, რა ვითარებას ქმნის ჩვენს ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, ბუნებრივად, გამოხატვის თავისუფლების და რიგი საკითხების მიმართ. Ну, ხადე, ანუ სასამართლოს დამოუკიდებლობის თემა ღიაჭრილობა იყო ბოლო თუნდაც 20 წლის განმავლობაში, განსაკუთრებით ახლა, როცა ჩვენ თვალწინ მანამ სანამ ეს საპროტესტო ტალღა ამოხეთა და დაფუჭი მანამდეც კი ნებისმიერ პატრიოსანი მოქალაქისთვის აღმაშფოთებელი უნდა ყოფილიყო ის თუ როგორ ხდებოდა დაკანონება სულიად არაკომპეტენტური და უსამართლო მოსამართლეების ხელშემადგენლობის სამუდამოდ ამ პოსტებზე როგორც მათ წარმოუდგენიათ. ანუ ცხადია, რომ ეს არის იმ სცენარის და იმ განზომილების ნაწილი, რაშიც ხელისუფლება ხედავს საკუთარ გარანტირებულ მომავალს, როდესაც არა აქვს მნიშვნელობა ეს სამართლიანია თუ არა გადაწყვეტილებები პოლიტიკური იქნება ეს და შემდეგ სასამართლო დასაბუთებულია თუ არა, მოქალაქეები ენდობიან თუ არა ამ გადაწყვეტილებას, თავი არის რომ ეს გაფორმდეს, იყოს ფაღალზე ფიქსირებული და ამის უკან როდესაც დგას ძალა, უხეში ძალა რომელიც ამას აღასრულებს, ეს ქმნის გარკვეულ ფუტლიას, რომ თითქოს ყველაფერი კანონიერია. ჩვენ როცა ვსაუბრობთ სასამართლოზე, ხო, და როცა ვსაუბრობთ აი შენ ახსენე, რომ წინა ხელისუფლების დროს მათ შორის საკამათო და ხშირ შემთხვევაში უკანონო გადაწყვეტილების მიღები მოსამართლეები, ახლა შეიძლება მოგვევლინონ უზენაეს სასამართლოში უვადოთ. ჩვენ შეიძლება ახავ ნახოთ სსრ საბჭოთა კავშირის დროს რომ მუშაობდა პროპაგანდის ოფიცრად, ის ადამიანი ვნახოთ უზენაესში უვადო მოსამართლე. ხომ არ თვლით, რომ აი ამ პოლიტიკური რაღაცა დაწყევლილი წრის მიზეზი, რომელზეც ეს ქვეყანა დადის მუდმივად, არის ის, რომ ჩვენ არც ერთხელ არ მოგვიხდენია რეჟიმების შეფასება და ლუსტრაციის კანონები არ მიგვიღია. არც ССРК-ზე, არც ედუარდ შევარდნაძეზე ჩვენ ახლა ვადევნებთ თვალყურს, ასლან აბაშიძის და ედუარდ შევარდნაძის დროინდელი კადრები როგორ ბრუნდებიან პოლიტიკაში, ხო, მათ შორის კობან არჩემაშვილი არჩეული იქნა მაჟორიტარ დეპუტატად ქუთაისიდან 2016 წელს, ადამიანი რომელზეც წერდნენ რომ წამების დაკანონებას ითხოვდა პარლამენტისგან. ანუ ეს რო არ შეგვიფასებია რეჟიმები, ლუსტრაციის კანონები რო არ გქონია, ხომ არ არის ის მიზეზი, რის გამოც აი ამ წრეზე დავყავართ ერთი და იმავე ადამიანებსთან? Ну, რა თქმა უნდა, ხა ძალიან ცხადი არგუმენტია თქვენ თვითონაც პასუხობთ ამ კითხვას. ერთი არის, რომ ეს ტოტალიტარული რეჟიმზე საუბარი უკიდურესად მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს პროცესი გახორციელებული იყო არამხოლოდ სპეცსამსახურების ხაზით, არამედ პარტიული ნომენკლატურის ხაზით. ამ ადამიანებს აღარ ქონოდათ რომ 90-იანი წლების, 2000-იანი წლების განმავლობაში მოხდენდა სახელმწიფო თანამდებობებზე და რაღაცნაირად მიღების პროცესზე, იმიტომ რომ მორალური კირქვი ტოტალიტარული რეჟიმის არსებობის უფრო მეტად ერგება კომუნისტურ პარტიას, ვიდრე მის დარაჯს და მისი ბრძანებების შემსრულებელ ჩეკ-აგდ ონკავდ კადეს უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ აპარატს. თუმცა როცა უკვე დამოუკიდებლობის პერიოდზე საუბრობთ, ვთქვათ, შევარდნაძის კადრებზე წინა ხელისუფლების დროს სახელმწიფო სფეროს წარმოადგენს, რა თქმა უნდა აქ უკვე განსხვავებული მოცემულობაა და თუ კი რაღაც ჩავალდა, ჩავალდა ზუსტად ის, რომ როდესაც საუბარი იყო მასობრივ დარღვევებზე, იყო პრეტენზიები, კონკრეტული მინისტრები იქნებოდნენ ეს თუ ძალოვანი უწყებები, ეს პროცესები გამოძიების საკუთარი სახელის დარქმევის კანონის ენაზე სანდო საზოგადოების ჩართულობდეს, ხო არ არის, რომ ვიღაცა პროკურორი და სასამართლო მოსამართლე, რომელსაც არა სამწუხაროდ ჩვენს მოწმულებაში ნდობის მანდატი ამას გადაწყვეტდა საზოგადოება და აკმაყოფილდებოდა ამ თვითონ საზოგადოების თქვათ აქტიური მოქალაქეების და ინსტიტუტების ჩართულობით უნდა მომხდარიყო კონკრეტული დანაშაულების, რაც მოხდა და რაზეც აქვს პრეტენზიები დაგარალებული იქნება საზოგადოება, მისი გამოკვლევა კონკრეტული ადამიანებისთვის პასუხის გებლობის წაყენება იქნებოდა ეს საშელი სახით თუ თუნდაც მორალური კუთხით დაქმეოდა ამას, რომ ეს დარღვევა მოხდა.
ამას გარდა საერთოდ პრობლემას ქმნის კიდევ რა, რომ ამ 50 წლის განმავლობაში ციркуლირებს სახელმწიფო ბიუროკრატიის და აპარატის სფეროში ფაქტობრივად ერთი და იგივე კადრები, ერთი და იგივე თაობა, ანუ ყველა ხელისუფლებას ჭირდებოდა ისინი, როგორც გამოცდილი, ნაკლებად გამოცდილი, მაგრამ ერთგული ბიუროკრატები, რომლებიც უზრუნველყოფენ მართვას. Da ar mosula dro, rodesat dakota gachtebobda khelisuflebas chan sazgadoebis qvidan ro es sheitvalot, anu akhalma adamianebma, akhalma taoba, romse sheileba upro meti kompetentsia gaachnia, magra naklebi zurgi ak amkhil aigos tavitavze pasvitebloba da shetvalos es realoba ro qvela sakhmetipo mokhele, romelits tsesit da zunavdes chvens qetilreobaze mas vandobt sakhmetipos martvas ფაქტობრივად არ მუშაობს საზოგადოების დაკვეთაზე და თავის წესრიგი გააჩნია. ამ პრობლემამ. დიახ, ირაკლი, თქვენ სწორედ თქვით, ადმინისტრაციული რესურსი ის პირები, რომლებიც არიან, ვთქვათ, ვიღაცის ზურგიც აქვთ და საინტერესოა კიდევ ერთი საკითხი განვიხილოთ, ეს არის კონტრაქციების თემა, ადამიანები, ადამიანების ჯგუფები, რომლებიც იქ შემთხვევაში ხელისუფლებასთან არიან აფილირებულები და სწორედ მის პოლიტიკას ატარებენ საზოგადოებას, სწორედ ამის შესახებ საუბრობს და ასევე ბევრი აქტივისტის მათ შორის ამბობს, რომ ეს ჯგუფები, რომლებიც კონტრაქციის სახით გამოდიან და საერთოდ საწინააღმდეგოს ან შეიძლება სულიად სხვა რაღაცას ამტკიცებენ, სწორედ არიან სახელმწიფოს მხრიდან მართულები. აი ამ აქციებისა და კონტრაქციების ისტორია ჩვენ ქვეყანაში როგორია, თქვენ ისტორიკოსი ბრძანდებით მკვლევარი, აი უახლესი საქართველოს ისტორიაში რა მაგალითები არსებობს ამის და ძირითადად როგორ ანაირად იყრებენ ამ ადამიანებს საკუთარი მიზნებისთვის ხელისუფლებაში მყოფი პირები? Ну, რაღაც ისტორიული წეახსნა ნაკლებად ჭირდება, რამაც საკუთარ ჩვენ თვალწინ ჩაიარა სასწავლო პროცესემ ყოველი ხელისუფლების ცვლილების წინ უკანასკნელ წლებში და ყოველას გვაქვს გარკვეული პირადი ცოდნა და გამოცდილება ამ კონკრეტულ ეს მარტივი, როდესაც სახელმწიფო მოხელეობა განიხილება როგორც ესე პარტიულ განზომილებაში გამარჯვების მია ყველაფერი და ის აკომპლექტებს თელ აღმასრულებელ ასეთ ფაქტორებს ყველა დონეზე სამყაროს ისე ხდება ჩვენს პრაქტიკაში და ეს მოხელეები არიან ყველა საკუთარი ასე თქვა ფაქტორებს პარტიის და გარემოების რო ეს არის გადარჩენის რესურსი, ანუ ამ შეერი ხარ უხეშად გამომარტივოთ მაქსიმალურად, ან ხარ მეტნაკლებად უზრუნველყოფილი, ოღონდ უნდა იყო ერთგული ჯარისკაცი შენი პატრონი სამ შემთხვევაში პარტიის და ამ სახელმწიფოს, რომელიც თქვა მართველია ეს პარტია. და ეს არის ფაქტობრივად ერთი მხრივ ნაწილობრივ იძულება, ნაწილობრივ შეიძლება სრულიად გასნობიერებულია ამ ადამიანებს, თუ არ დაიცავენ საკუთარ სტატუსს ეხლა ყველა საშუალებით ხელისუფლების ცვლილების პირობებში შეიძლება მათ თავიანთ პოზიციები დაკარგონ და დაკარგონ ცხოვრების და ასე ვთქვათ განვითარების რესურსი მათი ფორსახებით. ანუ ის რომ ჩვენში დღემდე განიხილება რომ ხელისუფლების ცვლილება ნიშნავს ავტომატურად ყველა რგოლში ამ კადრების ცვლილებას და სხვისიანების ჩემიანების ჩანაცვლებას, ეს უბიძგებს ადამიანებს რომ იბრძოლონ ასე ვთქვათ სისხლის უკანასკნელ წვეთამდე, როდესაც საქმე მათ პოსტებს და მათ მომავალს ეხება პოლიტიკური ცვლილებების პირობებში. ანუ ჩვენ არ გვყავს ბიუროკრატები, სახელმწიფო მოსამსახურეთა კლასი, როგორც პროფესიული კლასი, რომელიც თავის საქმეს აკეთებს, იცის და არის ლოიალური სახელმწიფოს მიმართ, სახელმწიფო ინსტიტუტების და კრადობის მიმართ და არა კონკრეტული პოლიტიკური პარტიის და ჯგუფის, რომელიც მას და გარანტიას აძლევს, რომ ის მუდმივად იქნება და იმუშავებს და ასე ვთქვათ, მათი წასვლის შემთხვევაში მოუწევს მათვე გაყვეს და დატოვოს ეს სამსახურიანი. ამ ეს აიძულებს ადამიანებს, რომ ესეთ ამაზრდენ მოქმედებებში მიიღონ მონაწილეობა, ნუ და ან ეს რომ შევარდილოთ ეს ჩარჩო და რა თქმა უნდა ხელისუფლების მხრიდან ეს არის ერთგვარი ალტერნატიული რეალობის შექმნის ცდელობა, ანუ ისინი ჩარჩნენ 7-8 წლის წინანდელ განზომილებაში, როდესაც ასე ვთქვათ, უტევდნენ მოწინააღმდეგეს მათ თავს, რომელიც ხელისუფლებაში იყო, დღეს თვითონ არიან მათ ადგილას, მაგრამ უნდათ რომ საზოგადოება დაარწმუნონ, რომ ისინი კვლავ ებრძვიან ამ წერს, რომელიც თვითონ ყველაფერს მართავს. ანუ ეს შეხედვით ტრაგიკომიკურია, რაღაცა სარკის მიღმა რეალობის შეთავაზება ცდილობს ხელისუფლება საზოგადოებისთვის. ირაკლი, მადლობა, რომ იყავი ჩვენთან ერთად და საუბრობდი ამ საკითხებზე. ირაკლი ხვადაგიანი, სამოქალაქო აქტივისტი და ისტორიკოსი იყო ჩვენი სტუმარი. გემშვიდობებით, ირაკლი.